საქართველოში 80-იანი წლების ბოლოსა და 90-იანი წლების დასაწყისში ეროვნული მოძრაობა ქვეყნის დამოუკიდებლობის საკითხს აყენებს. შავ თეთრ წითელ დროშასთან ერთად ნელ-ნელა იღუძებს საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის მეხსიერებაც, მაგრამ დამოუკიდებლობა არაა ერთმნიშვნელოვანი. ვინ იყვნენ პირველი რესპუბლიკის მესვეურები? ბოლშევიკების თანაზიარი მენშევიკები? უხერხემლო სოციალისტები, ვისაც არ სურდათ საქართველოს დამოუკიდებლობა. მოღალატეები, რომლებიც პირველი შემოტევისთანავე გაიქცნენ. გულუბრყვილო იდეოლოგიით დაბრმავებული პატრიოტები. რესპუბლიკა განათლებული ადამიანების არჩევანს ემყარება და ხალხის ნებას ასახავს. საბჭოთა პროპაგანდამ საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის შესახებ მეხსიერება დაამახინჯა. ისტორიკოსების ანალიზიდან ჩანს, რომ მაშინდელი ამბების მიჩქმალვა და დავიწყება არ ყოფილა ის ერთადერთი სტრატეგია, რომელსაც პროპაგანდა მიმართავდა. ის, რაც დაშვებული იყო 1920-იან წლებში, აკრძალული იყო 30-იანებში. ის, რაც ახსოვდათ 40-იანებში, დავიწყებული და საბჭოთა 20-იან წლებში დამახინჯებული სახით გვახსოვდა 60-იანებში. ქართული ისტორიოგრაფია მხოლოდ ახლა იწყებს საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის დროინდელი არქივების კომპლექსურ შესწავლას. ამდენად, საბჭოთა პროპაგანდის კიდევ მრავალი შრე იქნება გადასარეცხი, სანამ მოვახერხებთ ამ მასალების შედარებაზე დაყრდნობით, შეძლების დაგვარად ობიექტურად და მრავალმხრივად გავიაზროთ დამოუკიდებლობის სამწლიანი ექსპერიმენტის რეალური შედეგები. ფილიპე მახარაძე, ანუ საქართველოს რევოლუციური კომიტეტის თავმჯდომარე, რევკომის თავმჯდომარე, რომელიც უკვე ფაქტობრივად საქართველოს ახალი მმართველი ხდება იმ პირობებში, როდესაც კანონიერი ხელისუფლება დევნილი არის და უკვე ემიგრაციაში მიემგზავრება, რომელიც უკვე ჩამოდის უკვე მოგვიანებით საქართველოში და თავისი ახალი ინსტრუქციებით აღჭურა, რომელსაც აქვს სრულად ახალი მიდგომა პირადად ლენინის და საბჭოთა ხელისუფლების, ანუ რუსული საბჭოთა ხელისუფლების ხდან კომპრომისი გარკვეულ წილად, რომელიც ითვალისწინებს იმას, რომ საქართველოს ახალი საბჭოთა ბოლშევიკური ხელისუფლება რბილად უნდა მოექცეს როგორც ქართულ თუ საქართველოს მოსახლეობას, ასევე ინტელიგენციას თუ შემოქმედებით და მსგავს წრეებს და უკომპრომისო უნდა იყოს ამ მხრივ პოლიტიკური მოწინააღმდეგეების მიმართ, და რაც იმას გულისხმობს, რომ ანუ ეს დაყვავების პოლიტიკა ძალიან გაანეიტრალებდა და წინააღმდეგობის უნარ წაართმევდა მთლიან საზოგადოებას, და რის ფონზეც უფრო გაუადვილდებოდა, რა თქმა უნდა, პოლიტიკური მოწინააღმდეგეების განადგურება და მათი განეიტრალება. ანუ ეს იწყება კიდეც, ანუ ფილიპე მახარაძე ვიდრე ჩამოვა, ეს ინსტრუქციები მიღებული აქვს უკვე საოკუპაციო არმიას და მათ ხელმძღვანელებს თუ იმ რევკომის წევრებს, რომლებიც შემოდიან თბილისში და აცხადებენ ახალ საბჭოთა ხელისუფლებას. ისინი მართავენ პირველივე დღეებში პროპაგანდისტულ აქციებს, ისინი აძლევენ უფლებას იმ საქართველოს ხელის დამფუძნებელი კრების, ანუ პარლამენტის იმ წევრებს, რამდენიმე წევრს ოპოზიციური პარტიებიდან, ანუ შალვანო ცუბიძეს, თედოყლონ სოციალ-ფედერალისტებს, რომელთა ეს ნაწილიც თანამშრომლობას იწყებს საოკუპაციო ხელისუფლებასთან, ყოფილი ხელისუფლების მიმართ გაღიზიანების და ასე ვთქვათ პოლიტიკური შეურიგებლობის ფონზე მათ აძლევენ უფლებას, რომ თავიანთი გაზეთი გამოუშვან, ამით რაღაც დემოკრატიის ილუზიას ქმნიან და იმის ილუზიასაც ქმნიან, რომ თითქოს ყველაფერი კარგად არის ამ ქვეყანაში. გაზეთი სოციალისტ-ფედერალისტი, რომელიც 1921 წლის 27 თებერვლიდან ზაფხულამდე გამოდიოდა, ინტელიგენციის ნაწილის მიერ კომუნისტებისათვის ლოიალობის დემონსტრირების ერთ-ერთ ტრიბუნად იქცა. მისი გამომცემლები, საქართველოს დამფუძნებელი კრების ყოფილი წევრები შალვა ნუცუბიძე და თედო ღლონტი, წითელი არმიის თბილისში შემოსვლის პირველსავე დღეებში საოკუპაციო ხელისუფლებასთან თანამშრომლობის გზას დაადგნენ. ამ გაზეთის ფურცლებზე, 5 მაისის ნომერში სათაურით „კომუნისტების ფიცი“, ცნობილი ლიტერატორი და ფოლკლორისტი ვახტანგ კოტეტიშვილი წერდა: „საქართველოს დედაქალაქმა თბილისმა პირველი მაისობა გადაიხადა. ქართული საზოგადოებრივი აზრი ამ დღეს განსაკუთრებული გულისყურით ელოდა თუ რა სიტყოდნენ. ეს მაისობა არ გავდა წარსულ მაისის დღეებს და ბუნებრივი იყო ის დაჭიმული ყურადღება, რომელსაც იჩენდა ქართველი საზოგადოება.
ორჯონი კიძემ კარგად იგრძნო საქართველოს სულისკვეთება. მან ღრმად ჩახედა ჩვენს ერთ თვალებში და იმ კითხვაზე უპასუხა, რაც არასვენებს ყოველ კეთილშობილ ქართველს. დიახ, ჩვენ პირველ მაისობას დღესასწაულობთ, მაგრამ ჩვენ შორის იმყოფება უცხო ჯარი, რუსეთის წითელი ლაშქარი. ეს საქართველოს აღსასრულს ხომ არ ნიშნავს? არა, მილიონჯერ არა. ამ წითელ დროშების წინაშე ფიცავდებთ, რომ საბჭოთა საქართველოს დამოუკიდებლობის წინააღმდეგ არც რუსეთის და არც მისი წითელი ლაშქრის მხრივ არელის მცირე რამ დაბრკოლებაც კი. პირიქით, წითელი ლაშქრის მკერდით დაცულ იქნება საქართველოს მიერ ბრძოლით მოპოვებული თავისუფლებაო. რევოლუციური კომიტეტი, ანუ ახალი საბჭოთა ხელისუფლება აკაკი ხოშტარიას სახს, ანუ ცნობილი მრეწველის აკაკი ხოშტარიას სახს გადასცემს საკუთრებაში მწერალთა კავშირს და ამით ასეთ ჟესტს აკეთებს, რომ ჩვენ არა ვართ ისეთი ტიპის ხელისუფლება, ახალი ხელისუფლება, რომელსაც ანუ დევნილი მენშევიკები წარმოადგენდნენ საქართველოს მოსახლეობის, საქართველოს მოქალაქეების თვალში, რომ თითქოს საბჭოთა ხელისუფლების დამყარება გაანადგურებს საქართველოს და მის მოსახლეობას. პირიქით, ჩვენ აი ყველასთან გახსნილი ვარ, ჩვენ პატივს ვცემთ კულტურას, ასე ვთქვათ, საზოგადოებრივ წრეებს, ანუ პოეტებს, წერლებს და აი ეს არის ძალიან ასე ვთქვათ, მეგობრული ჟესტი თქვენს მიმართ. რევკომი ცდილობდა შეექმნა ილუზია, რომ დამოუკიდებელი საქართველოს მთავრობის განდევნის შემდეგ ქვეყანაში მშვიდობამ დაისადგურა. სამი წლის ბორკილების ტარების შემდეგ საქართველოს მუშები და გლეხები განთავისუფლდა მოღალატე მენშევიკების ტირანიიდან. 25 თებერვალს საქართველოს დედაქალაქში აფრიალდა წითელი დროშა. 25 თებერვალს დიდი ხნის დატანჯულმა და ყოველ მხრივ შევიწროებულმა მუშებმა პირველად თავისუფლად დამოისუნთქეს. კომუნისტი. 1921 წლის 4 მარტი. დიდი პოლიტიკური აქცია, რომელსაც ეგრეთ წოდება ალექსანდრეს ბაღში აწყობს ახალი საოკუპაციო ხელისუფლება, რომელიც დაღუპულ ქართველ და რუს ჯარისკაცებს ერთად დაგრძელავს აი ამ ბაღში და აცხადებს, რომ ომი დაიწყო მე საქართველოს მენშევიკურმა ხელისუფლებამ, მათმა შეურიგებელმა და წინააღმდეგობრივმა პოლიტიკამ მიიყვანა ომამდე ეს ორი ხალხი და ანუ ეს დაღუპულები არიან სხვერპლი ჯალათი მენშევიკების დევნილი ხელისუფლების და ამიერიდან ეს ყველაფერი მთავრდება და ჩვენ ყველაფერს პატიობთ ერთმანეთს და იწყება ახალი და ბედნიერი ცხოვრება. ანუ პირველივე ნომერში, ანუ გაზეთი კომუნისტის, რომელიც 4 მარტს გამოდის, 3 მარტს გამოდის უკვე ოკუპაციის პირობებში, მისი მთავარი სტატია და მთავარი იდეოლოგია იწყება იმით, რომ სამწლიანი მენშევიკური ბორკილების შემდეგ ქართველი მუშები და გლეხები გათავისუფლდნენ და მათ თავისუფლად ამოისუნთქეს და იწყებენ უკვე ახალ და ბედნიერ ცხოვრებას. ამავე კამპანიის ფარგლებში 1921 წელს საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადების 3 წლის თავი, 26 მაისი, საბჭოთა ხელისუფლებამ თბილისში ოფიციალურად აღნიშნა. აღლომი და დემონსტრაცია მოაწყო და საქართველოს დამოუკიდებლობის დაცვის პირობაც დადო. ამ აქციას თბილისში მოსახლეობის უმრავლესობამ ბოიკოტით უპასუხა და ქუჩაში არ გავიდა. რეგიონებში კი საპროტესტო დემონსტრაციებიც გაიმართა, რომელიც ჩეკისტებმა და წითელი არმიის რაზმებმა იარაღის გამოყენებით დაშალეს და დემონსტრანტები დაჭრეს, რამდენიმე მოკლეს და მასობრივი დაპატიმრებები მოაწყვეს. 26 მაისის მოვლენებმა რეგიონებში ფაქტობრივად დაასრულა საოკუპაციო რეჟიმის რბილი პოლიტიკის მთავარი ეტაპი. მიდგომა უფრო მკაცრი და ხისტი გახდა. თუ კი თებერვლიდან აპრილამდე ბოლშევიკური ხელისუფლება ამნისტიის ერთგულად აჩვენებდა თავს და მხოლოდ დემოკრატიული რესპუბლიკის არმიის, გვარდიის და უშიშროების ჩინოსნებს დევნიდა, მაისის დამდეგისათვის საოკუპაციო რეჟიმმა უკვე პოლიტიკურ მოწინააღმდეგეთა პირველი მასობრივი დაპატიმრებები წამოიწყო. 1921 წლის ზაფხულში უკანასკნელი ოპოზიციური გაზეთები, სოციალისტ ფედერალისტი და ახალი სხევე, მიუხედავად საბჭოთა პლატფორმაზე გადასვლისა, საბოლოოდ დაიხურა. მომდევნო 1922 წლის დასაწყისში 26 მაისის აღნიშვნა აიგრძალა და საქართველოს ჭეშმარიტი დამოუკიდებლობის დღეთ 25 თებერვალი გამოცხადდა. 1922 წელსვე დასრულდა საუბარი საბჭოთა საქართველოს დამოუკიდებლობაზე. საბჭოთა საქართველოს სოციალისტური რესპუბლიკა ამიერკავკასიის საბჭოთა სოციალისტური ფედერაციის ნაწილი გახდა. 1922 წლის 30 დეკემბერს კი საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკების კავშირში SSRK სწორედ ამიერკავკასიის ფედერაცია შევიდა დამფუძნებელ წევრად. საქართველოს, თუნდაც საბჭოთა რესპუბლიკის სახით,
ხსენებაც კი მოიშალა. მთელი 20-იანი წლები, ანუ დრო ეს ჩვენ ძალიან ძიმე არის ეს პერიოდი და ძალიან მრავალი შრე და მრავალი მიმართულება არის, როგორც ამ პოლიტიკური ბრძოლის და პროპაგანდის საბჭოთა რუსეთის მარიონეტების ხიდან პირდაპირ შეგვიძლიათ, რომელსაც შემდეგ საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის ხელისუფლება ქვია, ანუ ძალიან ძიმე არის, თუმცა არის ის ასევე ერთფეროვანი, ანუ პირველი 10 წლეული და შემდეგ უკვე თითქმის იმ პერიოდამდე ვიდრე მეორე მსოფლიო ომი დაიწყება და მთლიანად შეიცვლება, ანუ საბჭოთა პროპაგანდის ვექტორები და ანუ მთლიანად განადგურებული არ იქნება ყველა პოლიტიკური მოწინააღმდეგე, მანამდე ისინი მსგავს რიტორიკას ატრიალებენ, ანუ მთელი 20-იანი 30-იანი წლები საბჭოთა ხელისუფლება ამტკიცებს იმას, რომ თუ როგორი საშინელი იყო მენშევიკური ხელისუფლების სამწლიანი მმართველობა, თუ როგორ გაანადგურეს მათ ეკონომიკა, თუ როგორი ძიმე იყო ქართველი მუშებისთვის და გლეხებისთვის და ხალხისთვის მათი მმართველობა და როგორ მოვიდა საბჭოთა ხელისუფლება იმისთვის, რომ უკვე ყველაფერი აშენდეს, აღორძინდეს. თუ 1921 წელს ბოლშევიკები ცდილობენ მოსახლეობა არ აიმხედრონ, 1924 წლის აჯანყების ჩახშობის შემდეგ უკვე ფეხმოკიდებული საბჭოთა მთავრობა რეპრესიებს აღარ ერიდება. რაც ახლოს მივდივართ ჩვენს დროსთან, მით უფრო ექვემდებარება პირველი რესპუბლიკის წინააღმდეგ მიმართული პროპაგანდა საბჭოთა პოლიტიკურ დღის წესრიგს. ისინი, ვინც 20-იან წლებში საბჭოთა საქართველოს განთავისუფლებისათვის მებრძოლი გმირები იყვნენ, 40-იანი წლებისთვის უკვე რეპრესირებული ნაციონალ უკლონისტები არიან. ჩვენ ამ შავ-თეთრი ფერებიდან ვერ ამოვდივართ და კიდეც პირველი რესპუბლიკის შეფასებაში ვთქვათ, ხედავთ, რომ ჩვენ პირდაპირ ვიმეორებთ იმ კლიშეებს, იმ ლოზუნგებს, რაც ჩაიდო წლების განმავლობაში აი ამ საშინელი პროპაგანდით, როდესაც მუდმივად ადამიანებს ერთი და იგივეს უმეურებდნენ აი ამ ლოზუნგების, კლიშეების, აი ამ შეფასებითი ლექსიკის სახით, რომ ისინი არიან არამზადები, გაიქცნენ, თქვათ, ისინი არიან მოღალატეები ქართველი ხალხის და აი ეს დღემდე გრძელდება. ტოტალიტარული საბჭოეთის ერთ-ერთი მძიმე მემკვიდრეობა ისაა, რომ როცა საქართველოს დემოკრატიულ რესპუბლიკაზე ვსაუბრობ, ხშირად ვაწყდებით გაყალბებული მეხსიერების პრობლემას. რაც უფრო ნაკლებია იმ დროინდელი ამბების მოწმე ჩვენს გვერდით, მით უფრო ემყარება ჩვენი განსჯა იმ დოკუმენტებსა და ხშირად ლიტერატურასა და ფილმებს, რომელსაც თავად აჩნდათ ცენზურისა და პროპაგანდის დაღი. პროპაგანდის ამ შრეების გადაფხეკა, რეალური ისტორიის გამოჩენა, თანამედროვე ისტორიკოსების ამოცანაა. რჩება რაღაც ისეთი თემები, რომელშიც ჩვენ ვერაფრით ვერ მოხდა, თქვათ, გადახარშვა. მაგრამ რომ მოხდეს ეს გადახარშვაც არა, ჩვენ პირდაპირ მათ ჩავსვამთ გმირების ამპლუაში. ანუ ის, რომ მოვლენა შეფასდეს რაღაცნაირად კონტექსტში, პერსპექტივაში, ადამიანებმა შეისწავლონ ეს მოვლენა, ან თუნდაც პიროვნების საქციელი, ისე რომ არ ჩასვან ის რომელიმე ყუთში, ან შავში, ან თეთრი, ან ბოროტების, ან კეთილების, დღემდე ამას ვერ ვახერხებ. რესპუბლიკა ჩვენი ისტორიაა. გაკვეთილები ჩვენი სასწავლი.